ახალი წელი რასთან უფრო ასოცირდება? დასასრულთან თუ დასაწყისთან? ახლა ალბათ უფრო დასასრულზე ვფიქრობთ, უფრო სწორად 2020 წლის დასასრულზე. რაღაცნაირი იმედიანი მოლოდინი გვაქვს, რომ აი 2021 წლის 1 იანვარს სხვა სამყაროში გავიღვიძებთ, რომ აი ეს ერთი წამი, რომელიც ახალ კალენდარულ წელიწადს დაიწყებს, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იქნება მთელი კაცობრიობისთვის. მეტი ურთიერთობა და სიახლოვე გვჭირდება, ოღონდ შენთან სიახლოვე არა 2020 წელი. შენ გადი 2 მეტრზე უფრო შორს გადი. დისტანციურად გვეკონტაქტე. ამ დროს გოზინაღზე ვფიქრობდით, ჩურჩხელაზე და ფელამუშზე. შუშხუნა შამპანურზე, ნაძვის ხეების მორთვაზე და ცეკვა თამაშზე. რაღაცნაირი პერიოდია, რომ არაფერი გქონდეს სამხიარულო, თავს დააზალებ და მაინც გაიღიმებ, მაგრამ ალბათ ესეც ვერა ამთლად კარგად ნათქვამი. ახლა როცა სახეში მოგვეხალა ვირუსის ვერაგობა და ვირუსთან ბრძოლაში ბევრი რამე და ბევრი ვირმე დავკარგეთ, ფიქრობთ, რომ ამაზე საშინელება არავის არაფერი გამოუცდია. არადა ხო ვიცით, რომ ყოველთვის ყოველ ახალ წელს ჩვენ გვერდით სულიყვნენ ბავშვები, მოხუცები, შუახნის ადამიანები და ზოგადად ადამიანები, რომელთაც შიოდათ, წყუროდათ, არც მაგიდა ჰქონდათ და მით უმეტეს არც მაგიდაზე დასაწყობი ჯამჭურჭელი კერძები და ტკბილეული. ხო, არაფერი ჰქონდათ იმედის გარდა. ისე როგორი შეგრძნებაა სულ ახალი წელი რომ არის? წელიწადში სულ მცირე 365 ახალი წელიწადი. ჩვენს გამორჩეულ დეპუტატებს ხომ არ შევეკითხოთ? ეცოდინებათ, გამოცდილი ხალხია, ალბათ მოსაწყენი ცხოვრება აქვთ. ასეა, ზოგს რა დარდი აქვს და ზოგს რა. პარლამენტში ფორტეპიანო, სხვაში ხეებიო, ქუთაისში ნავსადგურიო, საქართველოში აყვავებული ეკონომიკაო. ფანტაზიაც ამას ქვია. თუმცა ახლა ისეა ყველაფერი არეული, დეპუტატი პარლამენტში უნდა ეძებო თუ პარლამენტს გარეთ საკითხავია? ან საერთოდ რატომ უნდა ეძებო დეპუტატი ის ხომ იმისთვის ავირჩიეთ, რომ ჩვენ აქეთ გვეძებოს, ჩვენი პრობლემები ეძებოს, ჩვენი შიმშილის მიზეზი ეძებოს და დაგვაპოროს, გაგვაძღოს და გაგვალამაზოს? მაგრამ რახან ზღვაში ხია და პარლამენტში ფორტეპიანო, დეპუტატიც ყველგან შეიძლება იყოს. ბევრი რამ არ შემოგვრჩა, მაგრამ სოლიდარობა არის ის, რაც ახლა ყველაზე მეტად შეგვიძლია და თანა არ შეგვიძლია. არავის აქვს ხვისთვის გასაყოფი დოვლათი და მაინც გავცემთ, მაინც ვყოფთ და ვანაწილებთ. ამაში ვხედავთ გამოსავალს. თან მარტონი ვართ და თან ერთად, თან უიმედოდ და თან იმედიანად, თან წუხვართ და თან გვიხარია. არაფერი გვიკვირს, ეს ყველაფერი ბუნებრივია და ადამიანური. წელს ყველანი გავგულჩვილდით, ხობესთან ავიტოზეთ და ფეხის წვერებზე დგომით ვცდილობთ გზადმყოფი ახალი წლის დანახვას. და სერიოზულად, 2021 წელი. მოდი რა, ადამიანურად მოდი. კარგად მოდი და კარგად დაგხვდებით. ბაზე აგდებული სიტყვა არ გეკონოს. კონსტიტუციაზე დავიფიცე. სახლის კარს ღიას დავტოვებ. კიბეზე ცნელა ამოდი. ფეხი არაფერს წამოსდო და ჩემ თვალწინ არ დაენარცხო. არ მიღალატო. იცოდე ბევრი რამ უნდა გითხრა. ყველაფერს აქედან ხო ვერ გეტყვი. ყველა საწუხარს ასე საჯაროდ ხო ვერ გამოვფენი. რაღაცები მე და შენ შორის უნდა დარჩეს. რაღაცებზე პირადად უნდა გელაპარაკო. ხონდა, მოდი.